ეს არის დღის არხი რადიო იმედზე ნინი ხოგაშვილთან ერთად. დღის აქტუალური თემა. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. გამშვიდობის ამოგესალმებით. დღეს ახლი გრძელდება ღია ეთერში სტუდიაში მუშაობ ნინი ხუგაშვილი და გაცემის ამ ნაწილში ჩვენ ტრადიციულად საუბრობთ საინტერესო აქტუალურ თემებზე, რომელიც აუცილებლად არის ბმაში, გარკვეული ტიპის განვითარებასთან, სოციალური კუთხით და ქვეყნის ეკონომიკასთან ცხადია. და ამნიშნით ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ტექნოლოგიური ჰაბის შესახებ, ციფრული მარკეტოლოგების და IT სპეციალისტების მომზადება უნიკალური ფორმატით, ისრაელის ტექნოლოგიური ჰაბი, ახალი საგანმანათლებლო ცენტრი თბილისში. დეტალები გავარკვევთ ჩვენი სტუმრისგან, რომელიც გახლავთ ლევან ლობჟანიძე, ისრაელის ეკაბის აკადემიის აღმასრულებელი დირექტორი. მოგესალმებით, ანა ლევან, უღმისი მადლობა გაიცემაში სტუმრობისთვის. მოგესალმებით, თქვენს დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა, რომ მოგვეცით საშუალება ვისაუბროთ ჩვენი კომპანიის შესახებ. თუმცა მანამდე აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ ტექნოლოგიური განათლება ზოგადად არის მსოფლიო მასშტაბით არა მხოლოდ საქართველოში მიჩნეული მომავლის პროფესიაც. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მზარდია მოთხოვნა მასზე და ამის შესახებ აუცილებლად მინდა თქვენგან მოვისმინო ინფორმაცია, ზოგადად რაც ვრცელდება და რაც ვიცით, არის ის, რომ კვალიფიციური კადრების სიმცირეს ამ მიმართულებით უჩივი საქართველოს, თუმცა დაინტერესება ინტელექტუალური რესურსის სწორად გამოყენებასთან დაკავშირებით არის სახელმწიფოსთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი. მოდი დავიწყოთ პირველ რიგში, რა საქმიანობს ტექნოლოგიური ჰაბი? კეთილი, დიდი სიამოვნებით. რა თქმა უნდა, გეთანხმებით ცალსახად ერთ მნიშვნელობად, რომ ინფორმაციული ტექნოლოგიები ეს არის საერთოდ ჩვენი მომავალი, ეს არის ის სფერო და საკმაოდ მაღალანაზღაურებადიც, რომელიც აქტუალურია დღესდღეობით. ერთ-ერთი მაღალანაზღაურებადი შეიძლება ითქვას თამამად. კი, ბატონო, კი ბატონო, გეთანხმებით, რომელიც ძალზედ და ზედმიწევნით აქტუალურია დღესდღეობით საქართველოში და მსოფლიოშიც მის ფაქტებს გარეთაც. დავიწყოთ იქიდან, როგორ დაიწყო ეს ყველაფერი. დაუცილებლად. კი ბატონო, ესე იგი იდეა გაჩნდა ზუსტად აქედან. ჩვენ გავაანალიზეთ რა და დავინახეთ რა, რომ სოფლიოში ის რაც ჩვენ უკვე ვახსენეთ, არის მზარდი მოთხოვნილება, რომელიც იზრდება ყოველწლიურად, ყოველთვიურად, ყოველდღიურად და მათ შორის საკმაოდ დიდი მოთხოვნილება საქართველოს ბაზარზეც და ამავდროულად გვაქვს რეალურად დეფიციტი კადრების, ინფორმაციული ტექნოლოგიების და კერძო პროგრამირების კუთხით. ჩვენმა ჯგუფმა გადაწყვიტა, დავიწყოთ ყველაფერი თავიდან და წავიდეთ ორი ძირითადი მიმართულებით. გეტყვით ჩვენი კომპანიის შესახებ. კომპანია TechHub, ეს არის ქართული ტექნოლოგია, ქართული კომპანია, რომლის დამფუძნებლებიც არიან ისრაელის მხრიდან, კერძოდ საქართველოს საპატიო კონსული მენი ბენიში ისრაელში და საქართველოს სხვა წამყვანი კომპანიები. გაჩნდა ეს იდეა, როგორც მოგახსენეთ იქიდან, რომ დაგვეწყო ამ ხალხის მონახვა და გადამზადება, მომზადება მათთვის, მათი რეალური სამუშაო გარემოსთვის. დღესდღეობით ჩვენი კომპანია ვითარდება ორი ძირითადი მიმართულებით. როგორც თქვენ ახსენეთ, ჩვენ გვაქვს TechHub-ის აკადემია და ჩვენ გვაქვს TechHub-ის development center. კონკრეტულად აგიხსნით თითოეულ მიმართულებაზე. კი ბატონო. რა შეეხება TechHub-ის აკადემიას? TechHub-ის აკადემია ჩვენი განლაგებულია თბილისში, ბიზნეს ტექნოლოგიების უნივერსიტეტის ბაზაზე. ჩვენ ვაკეთებთ ინტენსიურ 250 საათიან კურსებს სხვადასხვა მიმართულებით. ჩვენი მასალები, ჩვენი მასალები, ჩვენი სილაბოსი, ასე ვთქვათ, შედგება დადგება ისრაელის ტექნოლოგიების შესაბამისად, იმდენად რამდენადაც ჩვენ ერთ-ერთი დამფუძნებელი, რომელიც არის დაახლოებით 20 წლიანი გამოცდილების მქონე ამ სფეროში, რომელიც არის ერან ლასერი, ისეთი ფლაგმანი კომპანიების და ისეთი ლიდინგ კომპანიების ტექნოლოგიურ სფეროში დამფუძნებელი, როგორიც არის მაგალითად ჯონ ბრაისის კომპანია, რომელმაც დაარსა მრავალი კომპანია ისრაელშიც, უკრაინაშიც და სხვა ევროპის ქვეყნებშიც. ის არის ისრაელის არმიის განათლების ცენტრის ერთ-ერთი წარმომადგენელიც და აი ამ ტექნოლოგიებით, სწორედ ამ სიახლეებით, ეს ტექნოლოგიები გვინდა მოვიტანოთ ჩვენ საქართველოში. ამ ტექნოლოგიების საფუძველზე ვასწავლოთ ქართველ ახალგაზრდებს, რომლებიც შემდეგ ამ ინტენსიური 250 საათიანი კურსების დამთავრების შემდეგ დასაქმდებიან საქართველოში მაღალანაზღაურებად პოზიციებზე. საქართველოში და არა მარტო საქართველოში, მინდა ამას ხაზი გაუსვათ და ცალკე მოგახსენებთ ამის შესახებ ჩვენ ტექნოლოგი ჩვენი დეველოპმენტ ცენტრის კუთხით. რა შეიძლება დაუბრუნდება ისევ ჩვენ აკადემიას? აკადემიაში ჩვენ გვაქვს მრავალი სახის კურსები,
ჩვენ გვაქვს როგორც ასეთი პროგრამირების კურსები, რომელიც არის ფრონტენდ და ბექენდ დეველოპმენტის კუთხით, ჩვენ გვაქვს ციფრული მარკეტინგის კურსები, რომელიც ძალზედ მნიშვნელოვანია დღესდღეობით ყველა კომპანიის, მე ხაზს გაუსვამდი, რომ ყველა კომპანიისთვის და არა მარტო იმ კომპანიებისთვის, რომელიც მოღვაწეობს ციფრული, რომელიც მოღვაწეობს ინფორმაციული ტექნოლოგიების სფეროში. Да рато. Интернет рандомнатас, что небесмиери сахис компания დღესდღეობით онлайнშია. Небесмиери сахис компания დღესდღეობით ჭირდება онлайн реклама. Цифрული маркетинგის კურსები არის ზუსტად ეს, რომ ადამიანმა ხალხმა შეისწავლოს მაგალითად საციებო სისტემების ოპტიმიზაცია, მედია რეკლამები და ასე შემდეგ. მე შემიძლია თქვა, რომ მე თავად მაქვს Google-ის ციფრული მარკეტინგის კურსი მაგალითად გავლილი, თუმცა მგონია, რომ მაშინ როდესაც უშუალოდ გავხშეხება და მითუმეტეს ჯგუფებში თუ განიხილავ და მუშაობ, ამას შეიძლება კიდევ უფრო მეტი ხიბლი კონდეს, ვიდრე ინდივიდუალურად ერთ-ერთზე მუშაობის შედეგად, მაშინ როდესაც გამოცდილებას გავზიარებ თუნდაც. რას შეძლებენ კურსდამთავრებულები ამ პროგრამის გავლის შემდეგ? კი ბატონო, ჩვენ მინდა გითხრათ, რომ გვაქვს ესეთი რამე, რომ ჩვენ არა მარტო ვასწავლით, ანუ სწავლის პერიოდშიც გვაქვს, ასე ვთქვათ, ისინი ჩართული არიან რეალურ დეველოპერებთან სამუშაო პროცესში. სწავლის პერიოდში ისინი ფაქტიურად ვერ ვიტყოდი მუშაობენ, მაგრამ ისინი რეალურ სიტუაციაში ეცნობიან უკვე სამუშაო პროცესს, რეალურ დეველოპერებთან სწავლის მიღმა ეცნობიან თუ ეს როგორ მუშაობს რეალურ ცხოვრებაში. ანუ გასათვალისწინებელია, ვთქვათ, ქვეყნის ტიპი, მაგალითად განვითარებად ქვეყანაში რა კონკრეტული მიმართულებით უფრო მეტად არის აპრობირებული ამა თუ იმ ნაბიჯის გადადგმა, რა გამოცდილება აქვს ამ შემთხვევაში. შესაბამისად ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ცხადია, ეს არის როგორც ვიგებთ უკვე გათვალისწინებული თქვენ სილაბუშიც. რა თქმა უნდა, ზუსტად გათვალისწინებული ამ მსგავსი პრიორიტეტები, მე ცოტა მეც მოგითხრობთ აკადემიის კურსების შესახებ. აი მაგალითად ეხლა ნოემბრის თვეში ჩვენ გამოვაცხადეთ უკვე ახალი კურსები, ნოემბრის თვეში ვაპირებთ ახალი კურსების დაწყებას და დივერსიფიკაციას პრინციპში იმ მიმართულებების, რომლებიც დღესდღეობით დიდი მოთხოვნით გამოირჩევა საქართველოს თუ საზღვარგარეთის ბაზარზე. მაგალითად, იმის მიღმა, რომ ჩვენ გვაქვს ციფრული მარკეტინგის და პროგრამირების კურსები უკვე ამჟამად, რომელიც მიმდინარეობს, ჩვენ მაგალითად დავიღეთ ისეთი პრიორიტეტული მიმართულებები და ვიწყებთ ისეთ პრიორიტეტულ მიმართულებებს, როგორც არის UI და UX დიზაინი. ეს არის პრინციპში ისეთი მნიშვნელოვანი და მოთხოვნადი მიმართულება დღესდღეობით. ანუ საიდან მოდის ეს მოთხოვნილება? მე როგორც ვახსენე, მაგალითად ჩვენ ამაზე აღჭირდება არავითარი მარკეტინგული კვლევა, არავითარი რისერჩი. ჩვენ რეალურად გვაქვს ამის მოთხოვნილება ჩვენ დეველოპმენტ ცენტრის კუთხით. მაგალითად ჩვენ მუშაობთ დეველოპმენტ ცენტრის კუთხით მრავალ უცხოეთის კომპანიასთან, რეალურად მათგან როდესაც მოდის დაკვეთა სხვადასხვა ტექნოლოგიებზე, სხვადასხვა მიმართულებებზე და რეალურად ჩვენ გვიჭირს ამ ხალხის მოძიება საქართველოში, ეს უდრის უკვე მოთხოვნას. ჩვენ ფიქტურად ფაქტიურად ვიგებთ, თუ რა სახის მიმართულებაზეა მოთხოვნა და ამ კუთხით ჩვენ ამაზე დაყრდნობით უკვე ვაცხადებთ კურსებს, ვაცხადებთ და ხსნის კურსებს, უხსნით კურსებს ჩვენს აკადემიაში. შეიძლება გკითხოთ, რა არის დაშვების წინაპირობა კურსზე? არის განსაკუთრებული მოთხოვნები, აუცილებელია, რომ ეს პირველად განათლება ქონდეს IT მიმართულებით უკვე მიღებული. ხომ არ არის რაიმე ტიპის შეზღუდვა ან რა მოთხოვნები ამისთვის? კი ბატონო, მოგახსენებთ, ეგეც დამოკიდებულია კურსის მიმართულებაზე, კურსის სახეობაზე. მაგალითად, მე ხო ჩამოთვალე პროგრამირების კურსები, ჩამოთვალე ვახსენე ციფრული მარკეტინგის კურსები, UI and UX, რომელსაც ახლა ვიწყებთ ნოემბრის თვეში, და არის კიდევ ესეთი DevOps მიმართულება, რომელიც ზედმიწევნით მაღალი მოთხოვნით ეს არის ახალი მიმართულება პრინციპში, რომელიც ძალიან დიდი მოთხოვნით სარგებლობს მსოფლიოს და საქართველოს ბაზარზე. მაგალითად, თუ მაშინ როდესაც თქვენ კითხვაზე რომ უპასუხო, მაშინ როდესაც ციფრული მარკეტინგის მიმართულებით ფაქტიურად მომავალ სტუდენტს არ მოითხოვება არავითარი წინასწარი სკილები და განათლება, იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტურად ახალი, რომელიც შესწავლა ხდება ნოლიდან. ხო? მაგალითად, DevOps-ის მიმართულებით ადამიანს basic ცოდნა, საბაზისო ცოდნა, საბაზისო ცოდნა პროგრამირების კუთხით
მოეთხოვება. ამიტომაც ეს არის მაღალკვალიფიციური პროდუქტი რეალურად მომზადებული თქვენს მიერ და აუცილებელია გარკვეული ტიპის გადამზადებას აქვს ამ შემთხვევაში ადგილი უკვე არსებული სპეციალისტების. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. აი ამ მიმართულებით გადამზადებას აქვს კუთხით, გადამზადებას აქვს ადგილი, მაგრამ პროგრამირების კუთხით, მაგალითად მე ვახსენე რომ გვაქვს ბექენდის და ფრონტენდის დეველოპმენტ კურსები, იქაც პრინციპში ჩვენ ნულიდანაც შეგვიძლია პრინციპში სწავლება ადამიანის და 6 თვის განმავლობაში 250 საათიანი ლექციების დასრულების შემდეგ და იმის შემდეგ რომ ეს ადამიანები ჩვენვე მოყვავს დიდი ესე იგი კურსდამთავრებულების დიდი ნაწილი ჩვენვე მოყვავს პრინციპში ჩვენსავე დეველოპმენტ ცენტრში და ვასაქმებთ ეს უკვე ნიშნავს რომ რამოდენიმე თვის შემდეგ, რამოდენიმე თვის შემდეგ, როდესაც ისინი დაამთავრებენ სწავლას და მუშაობენ უკვე სენიორ დეველოპერებთან, ეს ადამიანები უკვე დახვეწილი, კვალიფიციური დეველოპერებად ყალიბდებიან თვითონ უკვე. ამის შემდეგ ძალიან ხშირად როდესაც გვესმის IT მიმართულება და ციფრული ტექნოლოგიები, ბევრი ჩვენგანი შეშინებული და დამრთხალი უყურებს. რეალურად ასწავლადია, ყველასთვის არის შესაძლებელი, ვისაც მთავარია კონდეს სურვილი და რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და ეს უფრო ფართო ჭრილში უნდა განვიხილოთ ეს ყველაფერი. მაგალითად საქართველოს ყველანაირად აქვს პოტენციალი, რომ ეს მიმართულება ჩვენთან განვითარდეს. არანაირად ჩვენ არ უნდა ჩამოვარდებოდეთ მაგალითად ჩვენს მეზობელ ქვეყნებს, მაგალითად როგორიც არის უკრაინა, ბელორუსი, სადაც საკმაოდ ფეხმოდმულია უკვე ეს მიმართულება. რომ შევხედოთ ეკონომიკურ ჭრილში, პრინციპში საკმაოდ დიდია ხვედრითი წილი იმ შემოსავლისა, რომელიც ქვეყნის ეკონომიკაში, ქვეყნის ბიუჯეტში შედის ამ მიმართულებიდან, ინფორმაციული ტექნოლოგიების მიმართულებიდან, მაგალითად ამ ორ ხსენებულ ქვეყანაში. და იდეაც სწორედ საქართველოსი ასეთი ჰაბის, ტექნოლოგიური ჰაბის გახსნის იყო სწორედ ეს. რატომაც არა საქართველოსი? მაშინ როდესაც გვაქვს ჩვენ საკმაოდ მიმზიდველი ბიზნეს კეთების სიტუაცია, საკმაოდ მიმზიდველი ტექს კოდი, საკმაოდ მიმზიდველი ადამიანური რესურსები, საკმაოდ მიმზიდველი პოტენციალი იმისთვის, რომ ეს ყველაფერი გავაკეთოთ, რასაც ემატება ჩვენი პარტნიორების, ჩვენი ებრაელი პარტნიორების მიერ მოტანილი უახლესი ტექნოლოგიური ტექნოლოგიები, პრიორიტეტები, უახლესი ტექნოლოგიები. ეს ერთობლიობაში პრინციპში გაგვიყვანს იმ წარმატებაზე, რომელსაც ჩვენ ვაპირებთ და რაც იყო საერთოდ ამის დაწყების იდეა. ასე ამიტომ მინდა გითხოთ, ბაზარზე რამდენად არსებობს დღეს კონკურენცია და რა არის მთავარი უპირატესობები? გულისხმობ საგანმანათლებლო კუთხით კონკურენციას ამ თვალსაზრისით პირველ რიგში, ვიდრე დეველოპმენტზე ვისაუბრებთ. რა არის მთავარი უპირატესობა? რა თქმა უნდა, მე მინდა გითხრათ, რომ არსებობს კონკურენცია დღესდღეობით საქართველოს ბაზარზე, მაგრამ ისიც ამავდროულად მინდა აღნიშნოთ, რომ ძირითადად წამყვანი კომპანიები ჩვენ არანაირად არ ვართ ერთმანეთის კონკურენტები, ჩვენ პარტნიორობ და ჩვენ ვერთიანდებით საერთო ბიზნესისთვის. მაგალითად ამ კუთხით მე მინდა ვახსენო, რომ ჩვენ ახლა ვიღებთ მონაწილეობას ძალიან დიდ ტენდერში, რომელიც გამოცხადებულია ეკონომიკის სამინისტროს ინოვაციების და ტექნოლოგიების აგენტოს მიმართ. ამ ტენდერის მიზანი ზუსტად არის 3000 IT ინჟინრის გადამზადება. ამ დიადი მიზნებისთვის, რომელიც მე ვახსენე, ესე იგი, რომელიც ქვეყნისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენ ზუსტად ეს ეგრეთ წოდებული კონკურენტები გავერთიანდით. ჩვენ აღარ ვართ ერთმანეთის კონკურენტები და დიადი მიზნებისთვის ჩვენ გაერთიანდით და ერთიანი კონსორციუმით ვაპირებთ ამ ტენდერში მონაწილეობის მიღებას, რომ გადავამზადოთ რეალურად 3000 IT ინჟინერი, რომელიც თავისთავად შემდეგში დასაქმდებიან, როგორც ვახსენე, მაღალანაზღაურებად პოზიციებზე საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ. მინდა რამოდენიმე სიტყვით გითხრათ მაგალითად ჩვენი დეველოპმენტ ცენტრის შესახებ. როგორც ვახსენე, რომ ჩვენ გვაქვს აკადემია და ჩვენ გვაქვს დეველოპმენტ ცენტრი. პრინციპში დეველოპმენტ ცენტრი, სადაც ჩვენ უკვე ვასაქმებთ თანამშრომლებს, ამ ეტაპზე 70-მდე ადამიანი არის დასაქმებული. 100%-ით ამ ეტაპზე მინდა ვთქვა, რომ 100%-ით ეს ხალხი მუშაობს საზღვარგარეთ ეს პროექტებზე, არის ისრაელის და ევროპის ქვეყნების დაკვეთით. 100%-ით არის დაკავებული ეს ხალხი.
ამავდროულად ჩვენ გვეგმავთ აქტიურ თანამშრომლობას საქართველოს კომპანიებთანაც, უკვე თითქმის მოლაბარგების საბოლოო ეტაპზე ვართ მისული, როგორც არიან ბანკები, ძირითადად დამსაქმებელი, ერთ-ერთი ძირითადად დამსაქმებელი საქართველოს ბაზარზე და საუბარია იმაზეც, რომ ჩვენი დეველოპმენტ სერვისები გამოიყენოს საქართველოს კომპანიებმაც. ზუსტად ეს არის წარმატების პირობა, ზუსტად ეს არის უნიკალურობა ამ პროექტისა, რომ ჩვენ არ მივდივართ მხოლოდ ერთი მიმართულებით. ეს არის წარმატება ზუსტად, რომ ჩვენივე ესე იგი იმ ადამიანებს, რომელმაც ჩვენივე ეს განათლება, ჩვენვე ვასაქმებთ მათ დიდ წილს აი დეველოპმენტ ცენტრში. და არის კიდევაც პრეცედენტი იმისი, რომ არსებობს ადამიანი, მაგალითად, რომელმაც გაიარა კურსები, მიიღო განათლება ჩვენს აკადემიაში, დღესდღეობით მუშაობს ჩვენსავე დეველოპმენტ ცენტრში და ამ მომავალში, ახლო მომავალში ის უკვე ბრუნდება იგივე აკადემიაში უკვე ლექციების დასაკითხად. ესეც უკვე და ამაზე საუბარი, მოდით განვაგრძელოთ მოკლე სარეკლამო ჭრის შემდეგ. ისრაელის ტექ-ჰაბის აკადემიის აღმასრულებელი დირექტორი ლევან ლობჯაიძე გახლავთ გაიცემის სტუმარი. დღის აქტუალური თემა. რეკლამის დრო რადიო იმედზე. Магазин Таксиэлих Испания ცნობილი ესპანური ბრენდების Amalfi's, Disteos, Yukisa და Garley's ექსკლუზიური წარმომადგენელი საქართველოში გთავაზობთ უმაღლესი ხარისხის თმის მოვლის, პირადი ჰიგიენისა და საყოფაცხოვრებო ქიმიურ საშუალებებს პირდაპირ ესპანეთიდან, ყოველგვარი ქიმიური დანამატებისა და სიცოცხლისთვის მავნე ნივთიერებების გარეშე. პროდუქციის შეძენა შესაძლებელია როგორც ონლაინ, ასევე სავაჭრო ბიზნეს ცენტრებში განთავსებულ ჰისპანიას მაღაზიებში. იმგზავრე მშვიდად. შეიძინე ზამთრის საბურავები თეგეტაში და დაიბრუნე გადახდილი თანხი ზუსტად 20%. თეგეტა, შენთან ერთად უსაფრთხოებისთვის. 2-26-44-44. განსაკუთრებული შეთავაზება ლიბერტის სოციალური ბარათის მფლობელებს. ფარმადეპოში გადაიხადეთ ლიბერტის სოციალური ბარათით და ყოველდღურად მიიღეთ საუკეთესო ფასი გულ-სისხლძარღვთა, ძვალკუნთოვან, დიაბეტურ, ენდოკრინულ, ანტიკოაგულანტურ და ოფთალმოლოგიურ ჯგუფში შემავალ მედიკამენტებზე. ფარმადეპო ადგილი, სადაც ფარმაცევტი თქვენს ჯანმრთელობას ზრუნავს. ახალი ნათება 20 წლისა. იუბილესთან დაკავშირებით ოქტომბრის თვეში ისარგებლეთ 20%-იანი ფასდაკლებით განათების, ავეჯის და აქსესუარების სრულ კოლექციაზე. ასევე დაიბრუნეთ გადახდილი თანხის 5% ახალი ნათების დაგროვების ბარათზე. შეიძინეთ უახლესი კოლექციები, დააგროვეთ ქულები და მიიღეთ საჩუქრები ახალი ნათების ქსელში. ახალი ნათება 20 წლის ახალგაზრდა. ყველაფერი ისევ წინ არის. ლიდერბეთის გათამაშება, ჩემპიონთა ლიგა დაიწყო. ჩაერთე ლიდერბეთის გრანდიოზულ გათამაშებაში. დააგროვე ბილეთები სპორტში, სლოტებში და სხვა ნებისმიერ თამაშობაში. მოიგე უამრავი ფულადი პრიზი. ხელფასი 1 წლის განმავლობაში. 12 ორკაციანი საგზური მადრიდის რეალის ყველა საშინაო თამაშზე და რაც მთავარია, 6 საოცნებო ავტომობილი პორშე. ლიდერბეთი, ლიდერი ინტერნეტ სივრცეში. 2-33-159. რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გაიგე twin gigabyte. მობილური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. არასრული საათის სპონსორია TTSEPTI. დღის აქტუალური თემა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ეთერში გრძელდება დღის არხი. სტუდიაში მუშაობ ნინი ხუგაშვილი და ჩვენ ინფორმაციული ტექნოლოგიების მთავარ ძალაზე ვსაუბრობთ დღეს. ტექ-ჰაბის აღმასრულებელი დირექტორი, ისრაელის ტექ-ჰაბის აკადემიის აღმასრულებელი დირექტორი ლევან ლობჟაიძე იმყოფება გაიცემის სტუმრად. მოგესალმებით, უღმის მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ გაიცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ პირველ ნაწილში ვისაუბრეთ უმთავრესად ციფრული მარკეტოლოგების და IT სპეციალისტების მომზადების განსაკუთრებულ ფორმატზე, რომელიც არის შედეგზე ორიენტირებული და საერთაშორისო გამოცდილების ნაკარნახევი. თქვენ ისევე აღნიშნეთ, რომ ამ კურსების მთავარი უპირატესობა თქვენი ორი საქმიანობის ორი ძირითადი მიმართულებიდან არის ის, რომ ზუსტად იცით რა ჭირდება ბაზარს, არა მხოლოდ ადგილობრივ ბაზარს, არამედ საერთაშორისო მასშტაბით საკუთარი საქმიანობის და გამოცდილებიდან გამომდინარე და ამ შედეგებზე ორიენტირებულია ის საათები, რომელიც დაახლოებით 6 თვის განმავლობაში ინტენსიური კურსების სახით ამზადებს სტუდენტებს. დაახლოებით რამდენი სტუდენტმა გაიარა უკვე კურსები, რამდენი არის აქტიურობა ქალთა ჩართულობა და ჩეინიშნება ინფორმაციული ტექნოლოგიების კუთხით, ბოლო პერიოდში არის ძალიან ტრენდი და მოთხოვნა და ერთგვარი რეკომენდაციები სხვადასხვა ორგანიზაციებისგან, რომ სამომავლო პროფესიების ათვისებაში ჩავხდოთ აქტიურად ქალები, რომ ეს არ არის მხოლოდ მამაკაცური პროფესია, რამდენი არის საქართველოში ამ მიმართულებით წინსვლა.
როგორია თქვენი გამოცდილება? ძალიან კარგი კითხვა. ამ კითხვისთვის სრული პასუხის გასაცემად სიამოვნებით მოგიწევდით ჩვენთან ოფისში. Development Center-ში და სიამოვნებით მოგიწევდით ასევე აკადემიაში, სადაც განათლების ეს საკითხები გამაყოფთ როგორ ჩანს. ძალსახათ ამაყობთ და ნამდვილად ამაყობთ, იმიტომ რომ ჩვენს საკლასო ოთახებში და ასევე ჩვენს Development Center-ში შეხედვისთანავე პირველ რიგშივე გასცემთ საკუთარ კითხვას პასუხს. ეს არის თვალში საცემი, ნამდვილად. ვიცი, ვიდრე გესტუმრებით გითხარით, როგორია ეს თქვენი სტატისტიკა ამ კუთხეში. შეიძლება ითქვას, რომ 50-50-ზე. ვარცხლა ძალიან კარგია. დიახ, 50-50-ზეა. თამამად შეიძლება ითქვას. და ამავდროულად ეს აქტუალურია იმდენად რამდენადაც მე მაგალითად აი ტენდერი რომელიც ცოტა ხნის წინ უამზადე 3000 IT ინჟინრის გადამზადებას იქაც არის ჩადებული ესეთი საკითხი რომ მინიმუმ 30% ბალანსი დაცული უნდა იყოს რომ მინიმუმ 30% მომზადებულების იქნებიან გოგონები ქალბატონები აუცილებლად მინდა კითხოთ დასაქმების შესაძლებლობებზე თუმცა საკმაოდ ხშირად იმართება ხოლმე და ნოემბრის თვეშიც არის დაგეგმილი საკმაოდ მნიშვნელოვანი კონფერენცია სადაც სპიკერი იქნება წარდგენილი თქვენი გუნდიდან. მოგვიყევით თუ შეიძლება ამის შესახებ. კი ბატონო, რაც შეეხება ამ კუთხით, ნოემბრის დასაწყისში იმართება ძალიან მნიშვნელოვანი კონფერენცია, რომელიც არის სტარტაპ გრინდი. ჩვენი კომპანია TechHub-ი წარმოდგენილი იქნება როგორც ერთ-ერთი სპონსორი ამ ღონისძიებაზე, კონფერენციაზე, ეს იქნება 7-დან 10 ნოემბრის ჩათვლით და ჩვენ ერთ-ერთი დამფუძნებელი პრინციპში ფინა ნაცილში ვახსენე ერან ლასერი ისრაელის მხრიდან იქნება წარმოდგენილი როგორც სპიკერი, ერთ-ერთი სპიკერი ამ ღონისძიებაზე და ზუსტადაც მისი თემა, მისი საუბრის თემა შეეხება დასახმების პრიორიტეტებს საქართველოში და მის პარკლებს გარეთ. ძალიან სოფლიოში. კონკრეტულად დასაქმებას რაც შეეხება, მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ აქტიურად ესე იგი ვართ შესაბამისი პერსონალის ძიებაში, ესე მომ. გარდა იმისა, რომ ჩვენ კურსდამთავრებულებსაც ვასაქმებთ, მოგეხსენებათ ალბათ, რომ სოფლიო მნიშვნელობის და ძალიან მნიშვნელოვან პროექტებზე ჩვენ უფრო მაღალი დონის სპეციალისტებიც გვჭირდება, რომელიც გარდა იმისა, რომ ჩვენ გვყავს ჩვენი აკადემიის კურსდამთავრებულები, ჩვენს ასევე ბაზრიდანაც ხდება უკვე გამოცდილი პირების მოძიებას და მოყვანას დასაქმებას ხდება ჩვენთან Development Center-ში, რომელთან კოორდინაციაშიც პირველ ეტაპზე მუშაობენ ზუსტად ჩვენი კურსდამთავრებულები. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი რამოდენიმე კურსის დაახლოებით 95% ჩვენვე წამოვიყვანეთ ამ Development Center-ში და ამჟამად მუშაობენ ისინი უკვე 5% უკვე დასაქმებული იყო. რაც შეეხება 5%. რაც შეეხება 5% დასაქმდა, ცოტა ესე იგი ჩვენი მიზანიც ის არის, რომ საქართველოს ბაზარზე შევავსოთ, საქართველოს ბაზარზე არსებული დეფიციტი შევავსოთ და ამ ეტაპზე ეს 5% რა თქმა უნდა დაუთმეთ სხვა ტექნოლოგიურ კომპანიებს. კი ბატონო, აუცილებლად მინდა გითხრათ, თქვენ როგორც აღნიშნეთ, კონკურენციასაც განსხვავებულად უყურებთ და უფრო მეტად პარტნიორობის ჭრილში განიხილავთ. თუმცა ამ თვალსაზრისით საინტერესოა არა მხოლოდ ადგილობრივი ბაზარი, არამედ საერთაშორისო გამოცდილება, მაგალითად, გაცხადებული კურსია ევროკავშირთან დაახლოების ფორმატში, რომ ეს მიმართულება არის ძალიან მოთხოვნადი და ქართული IT სპეციალისტები ძალიან თამამად შეიძლება დასაქმდნენ საქართველოდანვე სხვადასხვა წამყვან კომპანიებში, ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები აიღონ საკუთარ თავზე ადგილობრივად იმუშავონ საქართველოში, თუმცა სხვა ქვეყნებისთვის. როგორ ხედავთ თქვენ ამ მიმართულებას? საინტერესოა თქვენი დაკვირვება დასაქმების შესაძლებლობები ცხადია სწორედ ამ მიმართულებით და ასევე მინდა გკითხოთ, ხომ არ არის ამასთან ბმაში და რამდენად შეიძლება დავუკავშიროთ ეკონომიკური გაძლიერებას ამ კუთხით ინფორმაციული ტექნოლოგიების გაძლიერებას საქართველოში? მინდა პირდაპირ გითხრათ, მადლობა ამ კითხვისთვის. ზუსტად ეს არის ჩვენი დღევანდელი რეალობა 100%-ით, რაც თქვენ ახლა ახსენეთ. მაგალითად, ის რიცხვი, რომელიც მე წაღან დავასახელე 70-მდე დეველოპერი, რომელიც ჩვენი გეგმით 2020-ში სუმცირე 200-მდე უნდა გაიზარდოს და ჩვენი ახლო მიზანია რომ ეს 1000-მდე წავიდეს. 100%-ით ეს ადამიანები, მიუხედავად იმისა, რომ ესენი არიან ქართული კომპანიის თანამშრომლები, ესენი სრული დატვირთვით მუშაობენ ყველა უცხოურ კომპანიაზე. აბსოლუტურად 100% ჩვენი დამკვეთი არის უცხოური კომპანია. ჩვენ ამ წუთში თანამშრომლობთ 1000-მდე
უცხოურ კომპანიასთან, რომელსაც უკვე გაფორმებული კონტრაქტები და უკვე არსებული ურთიერთობა აქვს. უკვე 9 წელიწადზე მე უკვე 1 წელი იქნება მალე. მიუხედავად იმისა, რომ რაც თქვენ ახსენეთ, ხო ეს მიუხედავად იმისა, რომ ლოკაცია არის საქართველო და ეს ხალხი დღესდღეობით ზის თბილისში, თბილისის ცენტრში და მუშაობს ქართულ კომპანიაში, 100% მათი დროის არის ნათმობილი უცხოური კომპანიის პროექტებზე მუშაობას. ასევე გვაქვს მოთხოვნა ზოგიერთი კომპანიებისა, მიუხედავად იმის გარდა, რომ ჩვენ ათამდე კომპანიასთან, უცხოურ კომპანიასთან უკვე მუშაობთ, ჩვენ ამდენივე, ასე ვთქვათ, უხეშად ვიტყვი, რიგში გვყავს დასაქმების კუთხით. და არის მოთხოვნა, ასე ვთქვათ, რომ აქედან წაიყვანონ ქართველი ჩვენ მიერ მომზადებული დეველოპერები, წაიყვანონ უკვე ლოკაციაც იყოს საზღვარგარეთ, ევროპის ქვეყნებში და იქ დასაქმდეს უკვე იქაურ კომპანიაში. შესაბამისად, უნდა შევაჯამოთ ჩვენ დღევანდელი საუბარი. რას სთავაზობთ საინტერესებულ მოქალაქეებს, ვის ინტერესიც არის ციფრული მიმართულებით კვალიფიკაციის ამაღლება ან დასწავლა სწორედ ახლა იმისთვის, რომ მოსინჯოს საკუთარი ძალები ახალი მიმართულებით? ძალიან მოთხოვნადია არ მხოლოდ IT სპეციალისტები კონკრეტული მიმართულებით, ციფრული მარკეტინგიც, და ძალიან მალე ალბათ ყველა კომპანია დაინახავს აუცილებელ საჭიროებას, რომ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ამგვარი კადრის არსებობა ამის კომპანიაში, იმ თუ უნდა რომ გავიდეს მოგებაზე. თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ 21 საუკუნე არის ციფრული ტექნოლოგიების ერა და ხანა ზოგადად, და მომავალოდ კიდე უფრო მძლავრად შემოიჭრება ალბათ ის ჩვენს ცხოვრებაში, შესაბამისად მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რამდე გავითვალისწინოთ ამ დროს, რას სთავაზობთ, რა შესაძლებლობ, რა ახალ შესაძლებლობებს უხსნით დაინტერესებულ პირებს თქვენ? კი ბატონო, სიამოვნებით, სიამოვნებით და გავმეორდებით, თქვენც არაერთხელ აღნიშნეთ, რომ იმდენად რამდენადაც ეს არის თანამედროვეობის და მომავლის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება. სიამოვნებით მოუწოდებდი ქართულ ახალგაზრდებს მოკიდონ ხელი ამ ძალიან კარგ საქმეს, მომავლის საქმეს, ინფორმაციულ ტექნოლოგიებს, შემოვერთდნენ ჩვენს აკადემიას, სადაც ისინი გაივლიან ინტენსიურ კურსებს პროგრამირების და არამარტო პროგრამირების კუთხით, როგორც მე ვახსენე. ეს იქნება საწინდარი მათი წარმატებული დასაქმების ქართულ კომპანიებშიც, საკუთრივ ჩვენ კომპანიაშიც, და დარწმუნებული ვარ უცხოურ კომპანიებში, მით უმეტეს იმისა, რომ უკვე გვაქვს ცოცხალი და ნამდვილი მაგალითი, ნამდვილი პრეცედენტი უცხოურ კომპანიებში ქართველი ახალგაზრდების დასაქმებისა. მინდა გისურვო წარმატებები. უღრმესი მადლობა გაცემაში მობრძანებისთვის. ჩვენ საუბრობდით ისრაელის ტექ ჰაბის შესახებ, რომელიც საქმიანობის ორ ძირითად მიმართულებას მოიცავს. ეს არის სასწავლო ცენტრი და დეველოპმენტი, და ფაქტობრივად ძალიან დიდი მადა კორელაცია საერთო ჯამში. წარმატება მინდა გისურვოთ, და წარმატება მინდა მოსურვო ყველა ახალგაზრდას, ვინც გადაწყვეტს, რომ საკუთარი თავი უნდა მოსინჯოს ციფრულ ტექნოლოგიებში. უღრმესი მადლობა გაცემაში სტუმრობისთვის. ისრაელის ტექ ჰაბის სასწავლო ცენტრის შესახებ საუბრობდით დღეს, რომელიც ახორციელებს უნიკალურ ფორმატს ციფრული მარკეტოლოგიის კების და IT სპეციალისტების მომზადებაში. საერთო ჯამში, როგორც გაცემს სტუმარმა აღნიშნა, ერთ-ერთი უნიკალურობაც არის ისიც, რომ ტექნოლოგიური ჰაბი მდებარეობს თბილისში, ამიტომ თქვენ არ დაგჭირდებათ ევროპული განათლების მისაღებად წასვლა საზღვარგარეთ. უღრმესი მადლობა გაცემს სტუმრად ლევან ლობჯანიძეს უსმენდით, ისრაელის ტექ ჰაბის აკადემიის აღმასრულებელ დირექტორს. მადლობა. დიდი მადლობა. გადაცემა შეიცავს კომერციულ